გამარჯობა მეგობრებო, დღეს როგორც ხედავთ ვართ CS:GO სკინზე. გვაქვს $1000, ეს ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი საიტზე, აი აქ უნდა ჩაწეროთ ZERONO და როდესაც ამ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე გაგირიცხავთ 10% ზემოდან და გაჩუქებთ 50 ცენტს, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება. $10 რო დაადეპოზიტებთ, მიიღებთ აი ამ 700 დოლარიანი დანის გათამაშში რენდომად მონაწილეობას. ანუ დეპოზიტიდან შეიძლება მოიგოთ აი ესეთი დანა. კარგი. კიდე გეტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ გადაცვალოთ თქვენი სკინები სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ან შეიძინოთ სკინები, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი ჩემი პრომოკოდი ZERONO. ნუ ესეთი ბონუსია 35% არის ტრეიდზე. ხო. კარგი. ეხლა მოდი დავიწყოთ кейსების გახსნა. დღეს ძალიან არ უნდა გავრისკო. არა, ეს ერთი ცალი უნდა გავხსნა. ეს ამას წყალი არ გაუვა, ეს ერთ ცალი იხსნება და მერე ვიწყებთ ყველაფერს. ნუ საშინელება დაგვიგდო, რომელიც ღირს თუ ყველაზე კაი ვარიანტში 32 დოლარი, მაგრამ ყველაზე ცუდი ვარიანტი დაგვიგდო. კარგი. დღეს აპგრეიდებს რო გავაკეთებ, არ ვიქნები ძალიან ისეთი რა, რისკიანი და ცოტა ისე შევუტევ. ნახავთ რა გამოგვევა. ნელ-ნელა მოკლედ ვეცდები რომ ავიდე. და არა ერთიანად. აბა death case-ი ორი ცალი. სამი ცალზე ტყუილად არ დამეჭირებოდა, ანუ რაღაცას გვიგდებს death case-ი, მაცადეთ. ხო, სამი ცალი გლოკი დაგვიგდო. 38 დოლარის ჯამში. ლუნარი ორი. Divine ორი. ეს რა არის? 155 დოლარი მშვენიერია. კარგი, ერთი ცალი ლაქშერი, ოღონდ არ დააგდო. ეს რა არის? 23 დოლარი, 23 დოლარიანი პროფიტია ძალიან მშვენიერი. აი რატომ არა, არ ვიცი, მაგრამ აი ეს кейსი ძალიან დიდი ხანი არ გამიხსნა და დავაი, აბა იქნებ დაავიღოს ერთი რამე. ხო. 225 დოლარი რატო ღირს ეს ჩვენი ძმაკაცი? რადიოსტანციაში ხო არ მეშლება რომ არა ესა. ერთი кейსია ეს 98% ხო იმას აღარ გავხსნი ხოლმე, მაგრამ აქაც რაღაცა 15%-იანი ნაგავი დაგვიგდო. 88 დოლარიანი რო დაიგდო, არა უშავს, არა უშავს. აი აქ ხო არ დევს, არა არ არის ეს ორი ცალი მინდა ეს. Guardian USP 7 დოლარი. ხო. რა გავხსნა? მოდი რას გავხსნი იცით ხო, რაც რაღაცა დიდი ხანია არ გამიხსნა ეს ჩემი საყვარელი, აი ესე. და პირველივეზე დავაგდო მშვენიერი. ამას მე აღარ გავხსნი, იმიტომ რომ აზრი არა აქვს. მაგრამ გავხსნი რას იცით? M4-ს. აი ეს მინდა. სამი ცალი, აი ესე. არ აგდებ? კაი, ორჯერაც გავხსნი და всё. ერთი და ორი. ეყოფა. რამდენი დოლარი დაგვრჩა? ერთი 100 დოლარი, აა 60 დოლარი. კაი, 59 დოლარიანი кейსი მინდა. აი, ანარქი იყოს. არა, ანარქი. აი ეს ანარქი არის ზუსტად რომელიც აღარ უნდა გავხსნა ხოლმე არასდროს, იმიტომ რომ 90%-ში დევს ეს და არასდროს არ დავკვირვებულო ამას და მოდი ანარქი აღარ გავხსნა და მოდი ინფერნალი გავხსნა და ამით მოვრჩეთ ჩვენ кейსების გახსნას და გადავიდეთ აპგრეიდზე. ეს რა ღირს? ეს ძვირი უნდა ღირდეს? არა. კარგი, რა არის დღევანდელი ჩვენი მონაგარი? 924 დოლარი, მშვენიერია. კაი, წავედით ახლა, როგორც გითხარით, აპგრეიდში არ ვიქნები ძალიან რისკიანი და ჩავსვამ მხოლოდ და მხოლოდ, არა, ეს არ მინდა, არც ეს არ მინდა, აი ეს მინდა მარჯვნივ. ეს დავარდა. პირველივეში გვაქვს დაგდება, მაგრამ აი ეხლა რაც იზავს, აი ეს არის მთავარი ხო ხალხო. ეხლა რას იზავს? კარგი, ეს და ეს გავუშვათ, მოდი 1.5x-ში მარცხნივ. ესეც დავაგდეთ. ძალიან ცუდად კი არა, კარგად მინდა რომ ვუყოლოთ, აი პატარა თანხებზე ვთამაშები და აი რაღაცა. რაღაცა ესენი 2x-ში მარჯვნივ. ესეც დავარდა ბიჭო? 3-დან 3 გვაქვს ხალხო. 3-დან 3 გვაქვს. კარგი, ეხა ეს ორი 1.5x-ში მარცხნივ. აი ეს არ დავარდა. ეს მარჯვნივ დააგდო. ეს უკვე მარჯვნივ დააგდო. 4-დან 1, 4-დან 3. ეს სულ რამდენი გვაქვს? რაღაც გული მაინც მიმიწევს ხო ხვდებით? 900 დოლარი. სადამ მარჯვნივ დააგდო. ეხლა უწევს წესი და რიგით მარცხნივ არა და რა. ვეთამაშეთ, field test-ი მინიმალური ფაქტორი ნიუ რა გვაქვს? აი ეს დანა მაგალითად მარცხნივ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება ეს ყველაფერი მოხდეს. სწრაფად ატრიალდი. დატოვე მარჯვნივ რა, ხო დააგდებდი, აი დატოვე მარჯვნივ, ხო დავაგდებდი არა? ეს კი დააგდო, შეხედე. ეს დააგდო. 5x-ში, აბა 10x-ში მარჯვნივ. არა, ეს არ დააგდო. არ და შევგდო რაღაც პატარა ქამბექი, არა? კაი. დალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, პრომოკოდი არის ZERONO, აი აქ უნდა გამოიყენოთ და როდესაც გამოიყენებთ 10% დაგერცხება და 50 ცენტს გაჩუქებთ მწვავედ იქნებით და ასევე გვაქვს გათამაშება 10 დოლარზე პრომოკოდ, 10 დოლარზე გვაქვს გათამაშება, ნუ პრომოკოდი რა თქმა უნდა გამოყენებული უნდა გქონდეთ ამ გათამაშებაში რომ მივიღოთ მონაწილეობა და რენდომის პრინციპით თუ დაადეპოზიტებთ 10 დოლარს, მიიღებთ აი ამ 700 დოლარიანი დანის გათამაშებაში მონაწილეობას, რომელიც არის Factory New Bayonet Doppler ფაზა 2. ძალიან ლამაზი სკინია და გისურვებთ წარმატებას. მე დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. პაკა.